ღვთის რჯულის დასაცავად თავდადებით ვიბრძოლებთ. არამც თუ ეშმაკის ურიცხვ მიმდევართა, არამედ თვით ეშმაკსაც ადვილად დავამარცხებთ. და ერთ რამეს გირჩევთ, რაც ჩვენი პატიოსნებისათვის კარგი იქნება. ესაა ის, რომ ჩვენ ყველამ ცისადმი ხელების აპყრობით მაღალ ღმერთს აღთქმა მივცეთ, რომ მისი სიყვარულისთვის ამ ბრძოლის ველზე უმალ მოკვდებით, ვიდრე გავიქცევით. და რომ არ შეგვეძლოს გაქცევა ამ ხეობის შესავალი, რითაც შევსულ ვართ, ხეთა ხშირ ხერგებით შევკრათ და მტერს, როდესაც მოგვიახლოვდებიან ჩვენზე, იერიშის მოსატანად დაუნდაბლად შეუტიოს.